დიდიოდენობით აღრიცხავის საწვავის შემოტანის ფაქტი აკვეთეს მებაჟებმა წითელ ხიდზე. აღმოჩენილია 15 ტონამდე არადეკლარირებული დიზელის საწვავი. ის აზერბაიჯანიდან მომავალ სატვირთო ავტომობილსა და მის მისაბმელში სპეციალურად მოწყობილ სამალავში ინახებოდა. საწვავი სხვადასხვა მოცულობის პოლიეთილენის ავზებში იყო გადანაწილებული. Სპეციალურად მოწყობილ სამალავში აღმოჩენილი იქნა 15 ტონა არადეკლარირებული დიზელის საწვავი. Გვინდა აღნიშნოთ, რომ საბაჟო ზედამხედველობის ფარგლებში საერთაშორისო გადაზიდვების განმახორციელებელი სატვირთო ტრანსპორტის გადაადგილებისას აღურიცხავის საწვავის შემოტანა მკაცრ კონტროლს ექვემდებარება. საქმის მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს გადაეგზავნა.